გამარჯობა, თქვენ უყურებთ დღის ამბებს 6 საათზე. მე ვარ ჟურნალისტი ანა წერეთელი. ლერი სულაბერიძეზე განხორციელებული შეიარაღებული თავდასხმის ბრალდებით შინაგან საქმეთა სამინისტრომ ბიზნესმენი ირაკლი ყლონტი დააკავა. ბიზნესმენს განზრახ-კვლელობით მცდელობას და ცეცხლსასროლი იარაღის შეძენა შენახვას ედავებიან. ბიზნესმენს ხელბორკილები რამდენიმე საათის წინ ვაკის პოლიციის განყოფილებაში დაადესის. დილიდან პოლიციის განყოფილებაში მოწმის სტატუსით იყო დაბარებული, საიდანაც ცოტა ხნის წინ წინასწარი დაკავების იზოლატორში გადაიყვანეს. რა გახდა ბიზნესმენებს შორის შეიარაღებული გარჩევის მიზეზი ეს ჯერჯერობით უცნობია. ასევე უცნობია ისის თავდასხმაში ირაკლი ყლონტი მარტო მონაწილეობდა თუ იყვნენ თანამძრახველებიც. ფეხბურთის ფედერაციის ყოფილი ვიცე-პრეზიდენტი ლერი სულაბერიძე კი ამტკიცებს, რომ დაკავებულს არ იცნობს. სულაბერიძე ასევე არ აკონკრეტებს, უკავშირდება თუ არა თავდასხმა კლუბ დინამოს და სასამართლოში მიმდინარე დავას. რა გახდა დაპირისპირების მიზეზი ირაკლი რა მოტივი გასროლე ამ ეტაპზე მას შეეცვალა სტატუსი და ის არის დაკავებული ვალდებული სახით, რაც შეეხება და ამ ეტაპზე ის ზემილის უფლებას მათ შემდეგ რა სტატუსი არ შეცვლილი, რაც შეეხება საქმის გარემოების მე ამ ჯგუფში დეტალებზე საუბრისგან თავ შევიკავებ, ჩემი გაწყვეტილების ინტერესებიდან გამომდინარე, უამრავი რამ მასთან მაქვს შესაძლებლობები 20 წელზე მეტია რაჭას ასეთი სტიქია არ ახსოვს. 2000-მდე ადამიანი და 12 სოფელი ამ დრომდე გარესამყაროს არის მოწყვეტილი. წაღებულია 10 ხიდი, დაზიანებულია მაგისტრალის 3 ადგილზე. ზარალი იმდენად დიდია, რომ მისი დაცვა ჯერჯერობით შეუძლებელია. ადგილზე მუშაობს ვერტმფრენი და სამაშველო მანქანებიც ინტენსიურად გადაადგილდებიან. ადიდებულმა მდინარე რიონმა და კანჭახმა სოფლებთან დამაკავშირებელი გზები და ხიდები ჩაანგრია. სტიქიის ზონაში წაღებულია 3 მაღალი ძაბვის ელექტროგადამცემი ხაზი. სიტუაცია ადგილზე რთულია სამუშაოდ ენერგეტიკოსებისთვისაც, რადგან ამ დროისთვის ცენტრალური გზის 8 ისეთი მონაკვეთია იდენტიფიცირებული, სადაც გზა მთლიანად ჩაწყვეტილია. ადგილობრივი მოსახლეობა ითხოვს დახმარებას და ახლა შეგვიძლია, რომ პირდაპირ ეთერში რაჭიდან ჩავრთოთ დავით ღუდუმიძე, რაჭა-ლეჩხუმ ქვემო სვანეთის გუბერნატორის მოადგილე. ბატონო დავით, მოგესალმები, ძალიან დიდი მადლობა ჩართვისთვის. სულ ცოტა ხნის დიახ. მოგესალმებით. ბატონ დავით, ცოტა ხნის წინ გავრცელდა ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ ონის მუნიციპალიტეტის სოფელ გლოლადან მოხდა 30-მდე მოქალაქის გადმოყვანა ვერტმფრენით და მათგან 3 მცირეწლოვანია. რეგინფომ გავრცელა ეს ინფორმაცია. რა იცით ამის შესახებ და სად არიან გადაყვანილები ეს ადამიანები? დიახ, დილიდანვე მუშაობს ვერტმფრენი სტიქიის ზონაში და ახდენენ მოქალაქეების გადმოყვანას, მათ ვისაც ეს საჭიროება უდგას, თვითონ ქალაქ ონში, ონის ცენტრში არის გადმოყვანილი მოქალაქეები. ვისაც ეს საჭიროებას წარმოადგენს. და რამდენ პირზე არის საუბარი? ანუ თქვენ ახლა ახსენეთ, რომ დილიდან მიმდინარეობს ეს პროცესი, ანუ მოქალაქეების ევაკუირება ხდება სტიქიის ზონიდან? დიახ, 30-მდე პირია ევაკუირებული. და ვინ არიან ეს პირები? ანუ რა საჭიროებების გამო არა, მე განსაკუთრებულ საჭიროებასთან ხომ არ გვაქვს საქმე და შესაძლოა თუ არა ველოდოთ ამ რიცხვის გაზრდას. რა თქმა უნდა, ვერტმფრენი ადგილზე რჩება, რეგიონში რჩება და თუ საჭიროება მოითხოვს ის, ვისაც ეს საჭიროება ეს იქნება გადაუდებელი დახმარება თუ სხვა იქ მოგეხსენებათ გლოლა არის საკურორტო ზონა, არის კურორტის შოუი მიბმული ზედ პირდაპირ გლოლასთან და ტურისტები რომლებიც იქ არიან და ვერ ახერხებენ და უნდა დაბრუნდნენ თავიანთ სახლებში, მათი გადმოყვანა ხდება იქიდან. გასაგებია, ბატონ დავით, უშუალოდ ადგილზე არსებული ინფორმაციასთან დაკავშირებით, აი რისი მოწოდება შეგიძლიათ, რა ინფორმაციის მოწოდება შეგიძლიათ ამ დროისთვის, რა ვითარება არის ახლა ადგილზე? მე როგორც ვიცი, საღამოს უფრო მეტი ინფორმაციის მოწოდება შეიძლებაო, ასე გვეუბნებოდნენ ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები, ანუ არის თუ არა შესაძლებელი არსებული ვითარებიდან გამომდინარე რაიმე ტიპის აღდგენითი სამუშაოების დაწყება იმისთვის, რომ მოხდეს მოწყვეტილი სოფლების დაკავშირება რაიონულ ცენტრთან. აღდგენითი სამუშაოები უკვე დაწყებულია. ეტაპობრივად მივდივართ იმ გზის ჩაწყვეტილი მონაკვეთების რეაბილიტაცია, რა შემოვლითი გზების გაკეთება ხდება. უკვე ერთი ლოკაცია
გაიხსნა, ასე ვთქვათ, სოფელი ნაკიეთამდე შევედით უკვე. შემდეგ ეხლა უკვე ვართ უწერის არმისული უწერამდე და იქაც უკვე მუშაობს მძიმე ტექნიკა და სავარაუდოდ საღამოს უკვე უწერაშიც შევალთ და უკვე იქით მძიმე ტექნიკა მობილიზებულია და გავაგრძელეთ ეტაპობრივად იქით უკვე გზას გავყვებით და სადაც იქნება დაზიანებული მონაკვეთები, ყველა აღდგება და გზა გახდება გამავალი. Ну, რამოდენიმე დღე დაგჭირდება ალბათ მაგისთვის. ბატონ დავით, აი მაყურებელს რომ ავუხსნათ ახლა კი ბატონო, მაყურებელს რომ ავუხსნათ ახლა ამბროლაურიდან ონისკენ მიმავალი ადამიანი, აი რა ტერიტორიამდე შეძლებს მისვლას და საიდან იწყება უკვე ეს სტიქიის ზონა? ამბროლაურიდან ონამდე არანაირი პრობლემა არ არის, ონიდან შოვის მიმართულებით, გლოლის მიმართულებით, როგორც გითხარით, უკვე უწერამდე მისული ვარ და საღამოს უკვე უწერაში შესაძლებელი იქნება უკვე უწერამდე წასვლა. გასაგებია, რაც შეეხება იმ მოსახლეობის მდგომარეობას, რომელიც ახლა ჩაკეტილ სოფლებში იმყოფება, მათთან დაკავშირებით რისი თქმა შეგიძლიათ, ან არის თუ არა საჭირო საკვების მიწოდება, პირველადი მოხმარების ნივთების, იგივე მედიკამენტების საჭიროება ხომ არ არის, ამაზე რისი თქმა შეგიძლიათ? მოგეხსენებათ, ეხლა უკვე უწერამდე შევალ, ჩვენ კონტაქტი გვაქვს ყველა ადგილობრივ მოსახლეობასთან, იქ ჩვენი წარმომადგენლების დახმარებით ვიცით სიტუაცია როგორც არის და ნებისმიერ ადამიანს, ვისაც ამის საჭიროება დაუდგება, ვეტმფრენი მზად არის, თუ ეს საკვებით იქნება თუ მედიკამენტებით მოხდება მათი მომარაგება. გასაგებია და რაც შეეხება ბატონ დავით, გარკვეული რაოდენობა მარაგის ახლა ადამიანებს დიახ, გისმენთ ისაუბრეთ. ეხლა ამ დროისთვის გარკვეული მარაგები ადამიანებს ახლა მაინც სოფელში მოგეხსენებათ აქვთ, მაგრამ არ არის პრობლემა, თუ ამის საჭიროება იქნება, აუცილებლად მივაწვით როგორც მედიკამენტებს, ასევე საკვებ პროდუქტებს. ბატონ დავით, ასევე რა შეგიძლიათ გითხრათ დაზიანებულ სახლებთან დაკავშირებით? ანუ გარდა იმისა, რომ წაღებულია გზები, ხიდები, ასე ვთქვათ, 8 მონაკვეთია, როგორც ვიზით იდენტიფიცირებული, სადაც მთლიანად ჩაწყვეტილი არის გზა, რამდენ სახლზე არის საუბარი და ასევე მოსახლეობამ პირადადაც მიიღო ზიანი, როგორც ვიცით, და ზარალი, ანუ ასევე არის დატბორილი სავარგულებიც. ამ დროისთვის ჩემი ინფორმაციით ერთი სახლია დაზიანებული, ხოლო დანარჩენი სახლები ხარ როგორც ასეთი ზიანი მიადგა, დაიტბორა ეზოები, აი სოფელ ნაკიეთში რაღაც არის დატბორილი არის ეზოები, მდინარე შევიდა, მაგრამ როგორც სახელს რომ გრევა გამოეწვია და რაღაც სერიოზული ზიანი მიეყენები, ეგეთი არაფერი, ეზოებია დატბორილი, ბევრი რადგან ზუსტად ვერ გეტყვით ციფრს, მიდის მაგის დათვლა და შესაბამისი კომისია აღწერს ამ ზიანს, რაც არის და როგორც არის. გასაგებია და რა შეგიძლიათ რო გითხრათ ელექტროენერგიის აღდგენასთან დაკავშირებით, ანუ როგორც ვიცით, 3 მაღალი ძაბვის ელექტროგადამძენი სიმბოძე არის ასევე წაღებული. ეს როდის იქნება შესაძლებელი აღდგენითი სამუშაოების დაწყება და ჩატარება? დღეს დაწყებული აქვს ენერგოპროს დაწყებული აქვს მუშაობა საკაურას ხეობაში. დღეს ვარაუდობთ, რომ დღეს უკვე ჩაირთვება საკაურას ხეობის სოფლებში ელექტროენერგია. დანარჩენი ახლა უკვე მდინარეს ელექტროგადამცემი ბოძები წაღებული აქვს და ეტაპობრივად სადაც გზა შევა და გავხსნით გზას, იქ მიმდინარეობს უკვე სამუშაოები. და ენერგოპრო მუშაობს, მობილიზებული ყავს ტექნიკა, ცოცხალი ძალა, ყველანაირად და თითქმის გაშლილი აქვს მთელი თემზე სამუშაოები და მაქსიმალურად მოკლევადებში ეცდებიან რომ აღადგინონ ელექტროენერგია. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა ბატონ დავით ჩართვისთვის, გემშვიდობებით. ეს იყო დავით ღუდუმიძე, რაჭა-ლეჩხუმ ქვემო სვანეთის გუბერნატორის მოადგილე და ჩვენ ვაგრძელებთ გადაცემას. სტიქიან პრობლემები შექმნა გურიაში ძლიერი წვიმის შედეგად ოზურგეთსა და შეკვეთილში დატბორილია საავტომობილო და შიდა გზები. სტიქიის ზონა ლანჩხუთის მუნიციპალიტეტში ქალაქის თითქმის ყველა ქუჩაზე წყალი იდგა. რეგიონში ზარალს ითვლიან, გზები დაიტბორა ქუთაისში, წყალტუბოსა და ფოთში. ხოლმე გავიდეთ გარეთ თქო. მაური უცებ რომ დაჯახება და უცებ ჩამოვიდა. მეწყერ საშიში ადგილია? არის ერთად და სხვა დროს ყოფილა ამის საშიში? სხვა დროს არ ყოფილა ამ დროში. არაფერი. მიწის მასა ჩამოიშალა? ხო, მიწის მასა ჩამოიშალა და ეჯახა კენდან და
და იქნება თუ არა პაატა ბურჭულაძე პოლიტიკაში მეორე და იქნება თუ არა ცნობილი ბანი ნაციონალური მოძრაობის ან ძალაერთობაშია საარჩევნო სიის პირველი ნომერი. რა ეტაპზეა მოლაპარაკებები პაატა ბურჭულაძესთან და როდის აპირებს ის სამშობლოში დაბრუნებას, რატომ ფიქრობს ბურჭულაძე, რომ ქვეყანა გადასარჩენია და დრო არ ითმეს. სწორედ პაატა ბურჭულაძეა დღეს ამბების სტუმარი, ის ბერლინიდან ჩაგვერთვება ახლა ჩვენ პირდაპირ ეთერში. ბატონო პაატა, მოგესალმებით, თუ გესმით ჩემი ხმა? მოგესალმებით, კაი, მესმის. ბატონო პაატა, ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში ჩართვისთვის და ბუნებრივია არის ინტერესი თქვენ მიმართ. საინტერესოა, როგორია თქვენი უახლოესი გეგმა ქვეყანაში დაბრუნებასთან დაკავშირებით. იცით ბუნებრივია თქვენ, რომ არის ბევრი საუბარი იმის შესახებ, რომ პაატა ბურჭულაძე იქნება პოლიტიკაში ისევ და ის იქნება ერთ-ერთი აქტიური მოთამაშე. აი, რისი თქმა შეგიძლია თქვენ ახლა ჩვენი მაყურებლისთვის ამის შესახებ? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენ მაყურებელს. ანა, მე უკვე დიდი ხანი ვიქნებოდი ჩამოსული, მაგრამ მე ველოდები ახლა როდის მიიღებენ ნორმალურ გადაწყვეტილებას, თავრობა როდის მიიღებს და მე არ მომიწევს ორკვირიანი каранტინი. მაგრამ უკვე ისია საქმე, რომ ალბათ მომიწევს ჩამოსვლა და ხდება რა, ნახეთ, ჩემი მეუღლე არის გერმანელი. მე ვარ საქართველოს მოქალაქე. ჩვენ გერმანიაში ვცხოვრობთ. რაც იმას ნიშნავს, რომ თქვენ მოგიწევთ каранტინი, ხოლო თქვენს მეუღლეს არა. და ჩემი მეუღლე იქნება თავისუფალი შეიძლება, ნუ ეს რა არის, ეს არ არის უბრალოდ რისთვის კეთდება, ეს მე ვერ გავიგე, უბრალოდ გავიგე, მაგრამ არ გვინდა ამაზე დღეს საუბარი, მაგრამ ეს არის ძალიან არასწორი და მე მგონი გამოსასწორებელია, იმიტომ რომ ამით ისაგრებიან საქართველოს მოქალაქეები. ნუ ასე თუ ისე მე მაინც მომიწევს ჩამოსვლა. ისე რომ გამოვალ და ვიქნები каранტინში. გასაგებია, ბატონო პაატა, თქვენ უკვე აღნიშნეთ, რომ მე აი ძალიან დიდი ხანია ვიქნებოდი საქართველოსშიო. აი რა არის და რა იქნებოდა ასეთ შემთხვევაში თქვენი გეგმა და რა არის ახლა თქვენი გეგმა? რა პოლიტიკური გეგმები აქვს პაატა ბურჭულაძეს? რას უნდა ელოდოს თქვენგან ქართველი ამომრჩეველი? რა არის თუ რა პოლიტიკური გეგმები მაქვს მე? ამას არ აქვს დიდი მნიშვნელობა, მთავარია რომ მე ჩავერთვები ამაში, ამ არჩევნებში და აუცილებლად ხარს დაუჭერს სულ ყველას, ვინც კი იქნება ამ მავნებელი მთავრობის წინააღმდეგ. იმიტომ რომ დღეს ყველას ვალდებულება ეს არ არის ვინმის მონდომი, ვალდებულება რომ გაანთავისუფლოს ჩვენი ქვეყანა ამ მთავრობისგან, რაც დღეს გვყავს, იმიტომ რომ იღუპება. და სხვა შორის მე ვიყავი ერთ-ერთი პირველი 2016 წელს, როდესაც გაუკვირდა, თუ რატო ჩავერთე მე პოლიტიკაში და რატომ ვაფრთხილებდი ყველას, რომ იქნებოდა ძალიან ცუდი სიტუაცია. ეხო ხედავთ, გავიდა 4 წელი დაიკარგა და დღეს არის ასეთი სავალალო სიტუაცია საქართველოში. ამიტომაც აუცილებელია, რომ ყველანი ჩავერთოთ ასე თუ ისე სხვადასხვა გზებით და ყველამ ერთად უნდა წყნარად და მშვიდად მოვაშოროთ ეს მავნებელი მთავრობა. მავნებელი კიდე ცოტა რბილი სიტყვა მათთვის, რასაც ისინი იმსახურებენ. ბატონო პაატა, თქვენ აღნიშნეთ, რომ თქვენ ჩამოხვალთ ჩაერთვებით და მხარს დაუჭერთ ყველას. აი, როგორ უნდა გავიგოთ ეს თქვენი ნათქვამი? ანუ თქვენ არის მოლოდინი, რომ აი რიგითი მებრძოლი შესაძლოა არ იყოთ ამ პროცესში, სახელდება კონკრეტული პოლიტიკური პარტიაც, რომლის სათავეშიც შეიძლება გიხილოთ. ამის შესახებ რა დამატებითი ინფორმაციის მოწოდება შეგიძლიათ ახლა თქვენ ჩვენი მაყურებლისთვის, ანუ პირდაპირ ვიცით, რომ საუბარი არის ნაციონალურ მოძრაობაზე, თუ მიმდინარეობს ეს ლაპარაკებები, ყოველ შემთხვევაში მკვეთრი უარყოფა ჩვენ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლების მხრიდან ამ საკითხზე არ გვინახავს. რისი თქმა შეგიძლიათ თქვენ? იცით, მე ჩემ თავს უფრო უყურებ გაერთიანებულ ოპოზიციაში, სადაც არის ნაციონალური მოძრაობა წამყვანი ძალა, რა თქმა უნდა, მაგრამ იქვე არის ის პარტია, რომელიც მე ჩამოვაყალიბე 4 წლის უკან სახელმწიფო ხალხისთვის. ისე მე უფრო ჩემ თავს უყურებ ამ გაერთიანებაში, რომელიც ძალიან ძლიერია და ჩვენ უკვე გამოვცადეთ და მისი ძალა 2018 წლის საპრეზიდენტო არჩევნებში, სადაც გრიგოლ ვაშაძემ ფაქტიურად გაიმარჯვა და გახდა საქართველოს პრეზიდენტი, რომელიც მე უკვე გაყალბებით წაართვეს მათ. და მე თუ ჩავერთვებით ალბათ დიდი ალბათობით ეს მოხდება, მე ვიქნები რა თქმა უნდა, აი რიგითი ჯარისკაცი აი ამ გაერთიანებაში.
თქვენ იქნებით რიგითი ჯარისკაცი, ანუ თქვენ იბრძოლებთ გაერთიანებული ოპოზიციის სახელით, მაგრამ იქნება თუ არა პაატა ბურჭულაძე ნამდვილად რიგითი ჯარისკაცი, ანუ გულისხმობ იმას, რომ იქნება თუ არა პაატა ბურჭულაძე ამ ერთიანი სიის სავარაუდო პირველი ნომერი. ბატონო პაატა, არის დიდი საუბრები ამ თემასთან დაკავშირების და არის გარკვეული მოლოდინი, რომ თქვენ შესაძლოა სწორედ იყოთ სიის პირველი ნომერი. ანა გეუბნებით გეტყვით ერთ რამეს, რომ მე ამის შესახებ ბევრი გამიგია, მაგრამ ჩემთვის არავის ეს არ შემოუთავაზებია. ისე რომ აი ესეთ სიტუაცია, მეც ბევრი გავიგე, რომ არის მაგაზე ლაპარაკი, სხვა შორის თქვენი ტელევიზიიდან პირველ რიგში და მე შემდეგ სხვებას თქვეს. ჩემთვის არ შემოუთავაზებია და მე თუ მკითხავთ, პირველი ნომრობა არის ძალიან დიდი ტვირთი. მაგრამ აქვს ერთადერთი რამ ძალიან სასიამოვნო. ტვირთი არის ის, რომ შენ პასუხს აგებ თითქმის ყველა იმ დაპირებაზე, რასაც თავაზობს პოლიტიკური პარტია თუ გაერთიანება, ბლოკი და სასიამოვნო ის არის, რომ აი პირველ ნომერს მოუწევს ბიძინა ივანიშვილთან დებატებში გამოსვლა და ეს მართლა დიდი სიამოვნება იქნება, იმიტომ რომ იმდენ წყვილს ათქმევინებ კიდე ბიძინა ივანიშვილს და იმდენ სიამოვნებას მიიღებ იმაზე, რომ გამოამშღავნებს ის თავის წყვილებს, რომ მე მგონი ეს არის ერთადერთი უპირატესობა. დანარჩენი ეს არის ძალიან პირადად თქვენ მოგანიჭებთ ეს საკითხი სიამოვნებას, ბატონო პაატა? ერთხელ აღიაროს მან თავისი პირით და გავხადოთ ნათელი ის, რომ ის იტყვილება, რაც მოატყვილა 8 წლის განმავლობაში ხალხი, როგორც მოატყვილა და რა დონემდე მიიყვანა დღეს საქართველოს. ამასში ვინც მიიღებს მონაწილეობას და მას კიდევ ერთხელ აღიარებინებს, მე მგონი ეს დიდი პრივილეგია პირველი ნომერის. და ისე პირველი ნომერი არ არის აუცილებელი, არ არის საერთოდ ყველაზე დიდი საქმე, რაც შეიძლება გაკეთდეს ახლა, არც პირველმა შეუძლია გააკეთოს ნომერმა, არც მეათე ყველამ ერთად, რომ ჩამოვაშოროთ ეს მავნებელი მთავრობა იმას, რაც დღეს არის საქართველოში. ბატონო პაატა, თქვენ ერთხელ უკვე იყავით ამ ბრძოლაში, ყველამ ვიცით ამის შესახებ. აი ახლა რომ გითხრათ, აი რატომ უნდა დაამყაროს ამ მომრჩეველმა იმედი თქვენზე, იგივე პაატა ბურჭულაძეზე, რომ თქვენ აი რაღაც თქვენს წვლილს შეიტანთ ხალხის ყოფის უკეთესობისკენ შეცვლაში. აი რა გასწავლათ თქვენ, რა გამოცდილება მოგცათ ამ ერთხელ უკვე ასე ვთქვათ ჩატარებულმა ბრძოლამ, რომლის შესახებაც თქვენ არაერთხელ გისაუბრიათ? დიახ, მე ბევრი დიდი გამოცდილება მომცა ძალიან. ის რომ ჯერ ერთი მე ახლა უფრო მჯერა უფრო მეც გამარჯვებას მოვიტოვეთ, იმიტომ რომ ეს გამოცდილ ხალხთან ერთად მიწევს მე მაშინ არ მყავდა მაინც გამოცდილი ხალხი, მე უფრო მყავდა პროფესიონალი ხალხი ისეთი შერჩეული, რომელსაც გამოცდილება არ ქონდა პოლიტიკურ ბრძოლაში, აქ ძალიან გამოცდილი ხალხი იქნება და რა თქმა უნდა, მე მაქვს იმის იმედი და იმის გარანტიაც მაქვს, უკვე მოცემული, როცა იყო საუბარი, ჩვენ რა თქმა უნდა საუბრობთ შიგნით, რომ იმ საქმეს, რასაც მე ვემსახურებოდი მთელი ჩემი ცხოვრება, ეხლა გავაგრძელებ და მივიყვან ბოლომდე. ეს არის რა? ეს არის არა მშიერი ბავშვი საქართველოში, არა მშიერი ადამიანი საქართველოში და ყველა გაჭირებულმა უნდა იცხოვროს ნორმალურად. მე არ ვიძახი, რომ არ იქნება მდიდარი და ღატაკი, მდიდარი და ღატაკი იქნება ყოველთვის, მაგრამ საქართველოში არ უნდა იყოს მშიერი ადამიანი. და ეს შესაძლებელია მარტო იმ შემთხვევაში, როდესაც კორუფციული არ იქნება მთავრობა და არ მოპარავს ხალხს ფულს. და ეს შეიძლება მოხდეს ძალიან მალე. და ამაში მივიღებ მე გადამწყვეტ დიდ მონაწილეობას. ბატონო პაატა, ანუ თქვენ თვლით, რომ ეს არჩევნები 2020 წლის არჩევნები იქნება გადამწყვეტი ამ ხრივ, რომ რეალურად შეიცვლება ქვეყანაში პოლიტიკური ვითარება, აი რა გაძლევთ ამის თქმის საფუძველს? შეგიძლიათ გითხრათ ამის შესახებ, აი რატომ ფიქრობთ, რომ ივანიშვილი აუცილებლად დამარცხდება ამ არჩევნებში? თქვენი საფუძველი რა არის, როდესაც საუბრობთ ამის შესახებ, რომ ეს მარცხი გარდაუვალია? საფუძველი არის ძალიან ნათელი და ძალიან ადვილი წარმოსადგენი, იმიტომ რომ საბჭოთა კავშირი დაინგრა რატომ? იმიტომ რომ ის დალპა, სისტემა დალპა. ესენით ჩამოვწევიან, იმიტომ რომ ესენი დალპენ უკვე, დალპა ეს სისტემა. ხო ხედავთ, სანამდე მივედით, ყოველდღე პანაშვიდი გვაქვს საქართველოში. ამას ვეღარ გააჩერებენ ესენი. ამას გააჩერებს მარტო ახალი მთავრობა, იმიტომ რომ ესენი კრიმინალებთან უკვე ისე შევიდნენ მეგობრობაში და ისე შევიდნენ ერთ საქმის გაკეთებაში, რომ ესენი ამას ვეღარ შეაჩერებენ. ყველა დღეს გვაქვს პანაშვიდი, ყოველი დღე არის ჩვენთვის დასაფლავების დღე.
და ამიტომაც ეს სისტემა დალვა. ჩვენ გვინდა თუ არ გვინდა, ისინი მაინც შეიცვლებიან. დღეს რა არის მათი მოთხოვნა? დღეს მათი მოთხოვნა არის 4 წელი კიდე მოგვეცით, რატომ 8 წელიწადში რაც გავაკეთეთ, რაც მოვიპარეთ და რაც ის რომ შევირგოთ ეს 4 წელი. ხალხი ამის საშუალებას მათ არ მისცემს. რაც არის მოპარული და ის ჩემის აზრით ეს უკვე ჩემი საქმე აღარ არის, მე შიერს და გაჭირებულ ადამიანს მივხედავ, მაგრამ ვისი საქმეც არის, მან უნდა აიღოს, ჩამოართვას და ხალხს დაუბრუნოს. აი ეს იქნება სამართალი და ხალხიც ამოისუნთქებს. არ უნდა იყოს საქართველოში არც მშიერი ბავშვი, არც მშიერი პენსიონერი, არც მშიერი ადამიანი. ჩვენ ამის საშუალება გვაქვს, ჩვენ გვყავს მეგობრები, გვეხმარებიან მთელი ევროპა და ამერიკა და ჩვენ ამას შევძლებთ. ბატონო პატა, და თქვენ ამ ყველაფერში ახლა რაზეც ისაუბრეთ, აი ოპოზიციის როლთან დაკავშირებით რა შეგიძლიათ რომ გითხრათ, ანუ დარწმუნებული ვარ რომ ადევნებ თვალყურს თუ რა პოლიტიკური პროცესები ვითარდება ქვეყანაში, მით უმეტეს იმ ფონზე რომ თქვით რომ მე უფრო ადრეც ვიქნებოდი საქართველოში ეს შესაძლებლობა რომ მქონოდაო, როგორ აფასებთ ამ სიტუაციას, რომელიც არის ახლა ოპოზიციურ პოლიტიკურ სპექტრში, ანუ როგორ ფიქრობთ, რა არის გასაღები რეალურად ივანიშვილის და ქართული ოცნების დასამარცხებლად? ეს არის ერთიანობა, ეს არის თქვათ ცალკე გამოსვლა რომელიმე კონკრეტული პარტიის და შემდეგ ამ ხმების შეკრება პროპორციულ ნაწილში. როგორ ფიქრობთ თქვენ, რა იქნება მთავარი გასაღები ამ გამარჯვების მოსაპოვებლად? რა იცით, მე მაინც ერთიანობას უფრო ვიტყოდი, იმიტომ რომ მე ახლა სხვანაირად მაქვს დიდი პოლიტიკოსების ზიან, რომლებიც კონკრეტულად ყველა საკითხზე გასცემენ პასუხს და თქვენ ჩამოყალიბეთ. მე ვიტყოდი რომ გაერთიანება, მაგრამ ერთი რამ ნათელია, რომ ყველა პარტიას, ვინც კი არის ოპოზიციურს, უნდა რომ ეს მავნებლები ჩამოშორდნენ ამ სახელმწიფოს მართვას. და მე მგონი აი ეს გვაერთიანებს ჩვენს უყველას. და იქ როგორ იქნება მაჟორიტარები, ვინ სად იქნება, ეს ახლა ჩემი გადასაწყვეტი არ არის, მე ამაში არ ვღებულობ მონაწილეობას და მართალი გითხრათ ამ დებატებში მე არ შევდივარ მათთან. მე მთავარია ის რომ ყველას გვინდა, ეს ყველას გვაქვს ერთადერთი მიზანი. მიზანი არის ერთი ეს კინაღამ წამომცდაბოდის ვიხდი, ეს მთავრობა უნდა წავიდეს. და მათ ეს ყველაფერი იციან და იმიტომაც არის ეს პანიკური მდგომარე. აი დაუკვირდით თქვენ. ვინც კი ანუ პანიკაშია ქართული ოცნება, ასეთი შთაბეჭდილება გაქვთ ბატონო პატა? რა თქმა უნდა. ნახეთ, ვინც კი თავმოყარი ადამიანი იყო ქართულ ოცნებაში, ყველა მის მიატო. ყველა. იქ დარჩენ ვინც იძულებული იყო რომ დარჩენილიყო. ნუ იძულებული რისთვის იყო ეს უკვე თვითონ თქვან, ახლა ისინი ხალხი მე მგონი იძულებულები არიან. იმიტომ მათ რაღაცა გარემოების გარშემო აქვთ რაღაც ისეთი ადგილები რომ ისინი იძულებული არიან დარჩენ. ყველა თავმოყარი ადამიანმა დატოვა ქართული ოცნება. ბატონო პატა, და რადგან ახლა თქვენ დაადასტურეთ უკვე ჩვენს ეთერში რომ ჩამოხვალთ მალე საქართველოში და იბრძოლებთ გაერთიანებული ოპოზიციიდან და ოპოზიციის სიიდანაც, ელოდებით თუ არა რომ თქვენი ჩამოსვლის შემდეგ ძალიან მარტივად მოხდება იმ საქმის გააქტიურება, რომელიც არის აღძრული ფონდი ავნანასთან დაკავშირებით პროკურატურაში, თუმცა თქვენ არაერთხელ გისაუბრიათ იმის შესახებ, რომ ეს საქმე ახლა თაროზეა შემოდებული და ასევე არაერთხელ გითქვამთ, რომ გაქვთ მოლოდინი, რომ როგორც კი თქვენ გახდებით რეალური წინააღმდეგობა ივანიშვილისთვის, ამოქმედება ბერკეტი, რომელიც უკავშირდება თაროებზე შემოდებული საქმეების ჩამოღებას ზუსტად იმ მომენტში, როდესაც თქვათ აი საშიში ხდება ესა თუ ის პირი. არა. ამ საქმის დამთავრება რო შესაძლებელი რო ყოფილიყო, უკვე დიდი ხანია და 3 წელია იძიებენ, 3 წელია, 5 გაუმძიებელი და 3 პროკურორი. დაიწყო შოთაძისგან, შოთაძე იყო მაშინ მთავარი პროკურორი, იმის მერე გამოიცვალა რამოდენიმე მთავარი პროკურორი, მოვიდა ისევ შოთაძე. და ვერაფერი, რა უნდა ნახონ ახლა, რაც არ არსებობს ბუნებაში. ამიტომ ამას მომავალი არ აქვს. რაც შეეხება ფონდი ავნანას, სადაც თქვენ წამოჭერეთ ეს თემა, მე დღეს ვცდილობ, რომ ის საქმე, რომელიც საერთოდ მთელი საქართველოსთვის არის მომგებიანი და აუცილებელი, მაგალითად ჩვენ გვაქვს ეს პროექტი, რომ მაედანზე აი კორონავირუსი დაზარალებული მთელი მსოფლიო რო არის. მაედანზე გვაქვს ჩვენს ყველაზე ისეთი შესაძლებლობა, რადგან ეს არის ადგილი, სადაც საუკუნეებია თან არსებობს სხვადასხვა კულტურა, რელიგია
უნიკალური ადგილია მსოფლიოში და იქ მინდოდა გავგეკეთებინა ვერდის რეკვიემი. მზად არის იტალიელი დირიჟორი პაოლო ოლმი, რომელიც იყო ჩემთან ერთად ეს. ჩამოდიან სხვადასხვა ქვეყნის მუსიკოსები, ჩამოდიან სხვადასხვა მომღერლები ჩავატაროთ ეს და მთელ მსოფლიოზე პირდაპირ ეთერში ვანახოთ, რომ საქართველოში გვაქვს ეს ცეთი ადგილი. ეს არის საქართველოსთვის აუცილებელი. და თქვენ ამბობთ, რომ ეს შესაძლებლობა არ გეძლებათ. ერთ წერილებს როგორც ბატონ ამირან გამყრელიძეს მიმართეთ, რომ მოგვეცით იმის გარანტია, რომ ეს ხალხი კარანტინის გარეშე შემოვა და გავა. თუ ბიზნესმენს შეუძლია შემოვიდეს და გავიდეს, მუსიკოს რატომ არ შეუძლია, რომ შემოვიდეს და გავიდეს. ასევე მივწერეთ კულტურის და განათლების სამინისტროს. აი, პასუხი ჯერჯერობით არ მიგვიღია და ალბათ არც მივიღებთ, იმიტომ რომ აქ მაგენი ესენი ხედავენ პოლიტიკურ აქციას. ეს პოლიტიკური აქცია არ არის, ეს არის საქართველოს ჭირდება და მე პირველმა, რომელსაც არ მიყვარს ეს თავრობა, იმიტომ რომ ესენი არიან დამღუპველები საქართველოში. მე გავუწოდე პირველი ხელი, რომ მოდით ერთად გავაკეთოთ, იმიტომ ჭირდება საქართველოს ეს. ამის მერე გვინდოდა მერიაშიც, მაგრამ ჯერ მერიამდე ეს არის გასაკეთებელი, რომ მივიღოთ ეს გარანტია. გასაგებია. ბატონო პაატა, მაინც და საუბრის ბოლოს მინდა კითხოთ, აი როდის უნდა გელოდოთ საქართველოში? თქვენ ისაუბრეთ გარკვეულ ხელისშემშლ პირობებზე, თუმცა ყველაფრის გათვალისწინებით ნუ ცოტა დრო რჩება, რადგან უკვე ადასტურებთ, რომ იქნებით საარჩევნო პროცესის მონაწილე. 3 თვე რჩება არჩევნებამდე, აი როდის იქნება პაატა ბურჭულაძე საქართველოში? ყველაზე გვიან აგვისტოში, რა თქმა უნდა, მაგრამ ეხლა ველოდები, რომ 1 აგვისტოდან შეიძლება რაღაცა შეიცვალოს, იმიტომ რომ ეხლა 2 კვირა მე თვითიზოლაციაში სავალ ალბათ, იმიტომ რომ არ ვიცი ჩემი უღლე და მე როგორ იქნებით ის იulis გარეთ და მე ოთახში ვერ წავრდგენია რა. როგორ უნდა მოხდეს ეს ამბავი? ან და მე მარტო ჩამოვიდე და ის 2 კვირის მერე ჩამოვიდეს, რომ ერთად ვიარ. აი ამიხსნას ნეტა ვინმე და მე ამაზე გაგცემთ პასუხს, მაგრამ აგვისტოში მე აუცილებლად ვიქნები საქმე. განსაკუთრებით ძალიან დიდი მადლობა ბატონ პაატა ჩართვისთვის, მადლობა რომ იყავით დღის ამბების და ჩემი სტუმარი, გემშვიდობებით. ეს იყო პაატა ბურჭულაძე, მსოფლიო ბანი, რომელიც გეგმავს პოლიტიკაში უკვე დადასტურებულად ჩართვას და ის იბრძოლებს გაერთიანებული ოპოზიციისიდან. პაატა ბურჭულაძე ბერლინიდან გვერდებოდა პირდაპირ ეთერში. ჩვენ ახლა გავალთ რეკლამაზე და რეკლამის შემდეგ ვილაპარაკებთ საკითხზე, რომელზეც დღეს კახა კალაძემ თბილისის მერმა გაამახვილა ყურადღება, მან თქვა, რომ ხშირად იღებს კომპლიმენტებს ჭავჭავაძის გამზირის რეაბილიტაციის გამო იმ ქალბატონებისგან, ვინც ქუსლიანი ფეხსაცმლით გადაადგილდება, რაც ნამდვილად სასიამოვნოა. გავარჩევთ ამ საკითხს, ლევან ხაბეიშვილი და ლაშა ჩხარტეშვილი იქნებიან ჩვენი სტუმრები რეკლამის შემდეგ დაგველოდეთ.